ასე მცივა ხოლმე და ალექსანდრე ჯდება თავისი კულტურით და ამ ყველაფერსაც ჩავსვამ იქ ბლოგში სადაც. ეხლა და იცი ოიმე. გავა. მივესალმებით სიყვარულს. კი, მივესალმებით სიყვარულს. გონი მე მართლა გავხდი ბლოგერი. დღეს მივდივარ და უნივერსიტეტის ფესტივალის რაღაცას ვიღებ. მოკლედ არ ვიცი ჯერ გარკვეული არ ვარ, მაგრამ ვიღებ. აუ ეს წყარო და რას გავს? როგორი ოფიციალური ვარ. აუ გზა არ ვიცი მეგობრებო და Google Map-ით მივდივარ, ხო მაგარი ვარ. ამიტომ ერთი საათით ადრე უნდა გავიდე, რომ ვიპოვო გზა. ეს არის ჩემი ფობია, რომ ვერ მივაგნებ გზას და დავაგვიანებ, იმიტომ რომ არ მიყვარს დაგვიანებები. მე ძალიან ოფიციალური ქალი ვარ. აუ ძალიან მიყვარს ეს საქმიანობა და მგონი ამით უნდა ვიშოვო ფული. გადამიხადეთ ფული. და ჩემ YouTube-ს გეყურებინებთ. არ არის ფული მთავარი ცხოვრებაში. მთავარია ის საქმე გიყვარდეს, რასაც აკეთებ. წავედით ახლა. მე მივაგენ დანიშნულების ადგილს, ადგილმდებარეობას, მაგრამ წერეთლით უნდა დავტკბე რენდომ ქუჩებით. აუ, თქმა ძალიან ცუდად დამიწყო. ჩავიწუწე რაღაც ჩამესხა. ყველა უცხოელი აქ არის და ჩემი უნდა შევიდე მეც. ძალიან ბევრი უცხოელია მეგობრებო, ძალიან საინტერესო ხალხი. რა ვიცი. ძალიან მაგარია. ძალიან ლამაზი გარემოა, you know? მე რილსი უნდა გადავიღო, ანუ რილსი. ძალიან ლამაზი ხარ. მადლობ. ეს არის ოპერატორი. სალამი როგორც ამბობთ, ანდრია. ხო და ესე არ ვიცით რას ვიღებთ, მაგრამ ვიღებთ. თინი მოვა ცოტა ხანში და გავიღებ. ვიწყებთ ალექს. შენ დააწყე ესენი? კარგი, ეხლა მართლა გა. შენ იმედში. ჩემზე ლაპარაკობს? პატარა. ვერტიკალურში. ვიცი, ჩემ ვლოგისთვის ვიღებ ამას. თან ჩემ ვლოგს ვიღებ. კონტენტ კრეატორი. იქ წინ ადგილები. დავიშალეთ. ჟიურის წევრი. სტუდენტებს წარმატება, მიყვარხართ და დღე გვერდით ვარ ყოველთვის. მადლობა, ნახვამდის. რას სალაგებ და ვერ ვხვდები მე. ვაიმე ჩემი შემყვარაკე. ვაიმე. მე ჯერ მოვალუტიე. აი ეს არის მეგობრებო სავლოგეო და აი ვიღე. ძლიერი გოგოა დიახაც. და იცი ოიმე. გადავიღე. როგორ ძალადობენ აგერ. სავლოგეო სალაო კიდე კაი მითხარი. მე გოგო როგორც მეკადრება. აბა აბა. თინა თინ. აბა თინა თინი. აი რომ მაგარი კადრებია მართლა და მართლა რა არის. მართლა. წავედით. აი მეგობრებო, ამ ყველაფერსაც ჩავსვამ იქ ვლოგში სადაც. კარგი ხო? თინას საერთოდ არ ძვრება არაფერი. ფანჯრთან და გოგო. იმენა. საერთოდ ახლა ზებრაზე უნდა გადავიდეთ. გედვიდეთ. და გოგო, იქით თურმე მარჯანიშვილი რო იწყება, იცოდი? მწვანეს მოუსწარით გოგო. ძვრება ეს ღვინოები. დედა. ეს არის ფესტივალი და საქმეო. ჩვენ ეგ არ მოვედით მოძრაობის თეატრში. ეს განადგურებული თინა. აუ, თინა თინა გინდოდა. რა გინდა და რას მომყავდი? ყოფილვარ. uspjeli u pošli da se kačimo. Evo ga moj tata u crnoj košulji. დავიღალე. ჩან ვარ არ ვარ შავი მეგობრებო. როგორ? როგორ მითხარი? ტელეფონს ნუ მტენი პირში გაიგაცი. მე ძალიან ლამაზ კამზილს. სად ხართ? ეს არის მოძრაობის ცენტრი, მართლა მოძრაობენ ყველაფერი იქ მეხურება კი ნუ გგონიათ. ეს ალექსანდრეს მოსაცმელი მაცე, იმიტომ რომ შემცივდა და შემცივა სულ მაცმევს ალექსანდრე თავის ჟაკეტს. ნუ კაი. ხო და ეს ჩემთან მოდის. სულ მოდის, როცა მცივე. ესე მცივე ხოლმე და ალექსანდრე ჯდება თავისი ქურდობით და გაწვევს ხოლმე. კარგი ყველა ნარტუცი და მომიღებენ. ნახე რა მაგარი მასკები კიდე აქვს. დოლები და ყველაფერი, რამებიც, ყველაფერია, ყველა ნაგავი რაც შემოვიპოვე ხელთ, შემოიტანეს და დაკიდეს, ეგერ სკამებია იქ გამოფენილი. მართლა მოძრაობს ეს ყველაფერი. კარგი პირში ნუ მიღებდი. ყველაფერია მართლა და მართლა. აქ უნდა გადმოვსახლდე და უნდა ვიცხოვრო. თუ მაცხოვრებენ ოღონდაც. ეს მასკა მინდოდა და არ მომცეს. მე რა გინდა? ის ტიპი არ იყო თუ მე ვინც მეგონა. მეორე ტიპი იყო, ულაშები ახსნი მას მასწავლებელს და. არ იყო. ის ვინ იყო აბა? მე ვინ ალექსანდრე შეეშალა და სხვა მსახიობს უთხრა, სხვა მსახიობის, ვაუ, შენი ვინ ითამაშა აბა? მომეწონა ყველაზე ძალიან. ვინ ითამაშა აბა? ბავშვი არ გამინახია ეს კაცი. აქ სიყვარულია. რა? აქ სიყვარულია? პრიჩოსკები ერთნაირია. რა არის? პრიჩოსკები ერთნაირია. ხო. ხო, სხვა ფერია, მაგრამ ერთნაირია. Yeah, ჩვენ მივესალმებით სიყვარულს. კი, მივესალმებით სიყვარულს. Sure, that's awesome. Thanks. სიყვარული კაცია. თეატრის მფლობელი გავიცანი, რომელიც მოძრაობის თეატრის მფლობელია. არ ვიცოდი ვინ იყო და ველაპარაკებათ რამდენი ხანი ძალიან გამიხარდა რომ გავიცანი. ფანტასტიკური კაცია რა. ვინ მითხრა სცენაზე ვერ დადგებიო? ზარდალდო. სამზე სამიდან ჩვენ უნდა დავიწყოთ ერთი პოლონელების რეპეტიცია. ესეთი იყო მეგობრებო ჩვენი დღე. მე და რა დავიღალე იცით, მაგრამ კარგად მაჭამეს მასვეს და რა ვიცი, გამომიშვეს კიდევ. მოძრაობის თეატრი ყველაზე სახლური ყოფილა. ჯერ რა ლამაზი იყო, იცით? მერე კიდე რავი, აი ფანტასტიკური იყო. მიწერს. სამედალიო შეგორეგება არ დამითვრები. ჩაო.